მოგესალმებით, დიდი ჯიზე. ეკა ბალანჩივაძის ბრენდი განსაკუთრებით საყვარელია ქალბატონებისათვის, თუმცა ამ ბრენდის წარმატებამდე ეკამ დიდი გზა გაიარა და როგორც ამბობს, წარმატებას ბევრი შრომის შემდეგ მიაღწია. ის ახლა უამრავ ქალბატონს საძლევს მაგალითს და თვითონ ყვება თუ როგორ მიაღწია ამ დიდ წარმატებას. 9 წლის ასაკში მოვინდომე ტანსაცმლის დიზაინერობა, თუმცა მანამდე ვხატავდი, რაც ძალიან მომწონდა. 12 წლის უკვე ირინა თევზაძესთან დავდიოდი, რომელიც მოდელის აგებას მასწავლიდა და მას შემდეგ სულ ამ საქმეს ვაკეთებ. პრაქტიკული თვალსაზრისით 17 წლის ასაკიდან ამით ვარ დაკავებული. დასაწყისი იმდენად რთული არაა, მაშინ უფრო ენთუზიაზმზე ვმუშაობდი. იმ ასაკში ფიდბექს არ ველოდი, გარდა იმისა, რომ მეგობრები შეგიქებენ ნამუშევარს, მეტი არაფერი გაინტერესებს. მაგრამ როცა მუშაობას სერიოზულად იწყებ, საქმე ანაზღაურებადი ხდება და შექმნილი ნივთები წარმატებულად იყიდება. ეს უკვე სხვა მოტივაციაა ზრდასრული ადამიანისათვის. ვფიქრობ, რომ მამაკაცებთან შედარებით ქალები ბევრად უფრო ძლიერები ვართ. მე პირადად არ გავჩერდები მანამ, სანამ დასახულ მიზანს არ მივაღწევ, იმიტომ რომ ძალიან პატარა ვიყავი, როცა სახალისო მომენტებში აღმოჩენილ ვარ. პატარა ასაკში ძალიან დიდ პროექტებს ვაკეთებდი, რომლებიც უნიფორმებს უკავშირდებოდა და მიწევდა ისე ჩამეცვა და ისეთი მაკიაჟი გამეკეთებინა, ოდნავ დიდს რომ დავმსგავსებოდი. ძალიან მასშტაბური პროექტები იყო, რომელიც დიდ ფინანსებს უკავშირდებოდა. სერიოზული კომპანიის მენეჯერებთან მიწევდა შეხვედრები და სხვა გზა არ მქონდა. მე მგონია, რომ ნებისმიერი გოგო და ქალი შეძლებს ყველაფრის გაკეთებას, თუ შრომის მოყვარეობას გამოიჩენს. ჩემი ხაზი დიდი ხანია არსებობს, მაგრამ რადგან ბევრი სხვა რამითაც ვიყავი დაკავებული, ბრენდზე ბევრი აღარ მიმუშავია. ისე გამოვიდა, რომ ბრენდმა ყოველგვარი რეკლამის გარეშე თვითონ გაიკეთა სახელი. კომფორტული ხარისხიანი სამოსი მომხმარებლებმა გახადეს პოპულარული და ამით ძალიან ამაყივარ, რომ ასე მოხდა. ამ მომენტისათვის მინდა უფრო მეტად ბრენდზე ვიმუშაო, ყველაფერ დანარჩენზე კი შედარებით ნაკლები დოზით. უკვე დიდი ვარ და გადავწყვიტე ცოტა დავისვენო, ამბობს ეკა ბალანჩივაძე. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერე და არხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.